გამოსვლები იყო ქალების გამოსვლები. ქალის გამოსვლის ხელმძღვანელი იყო ქალავა. არა. ჰა, ქალავა ქალია. ეს იყო 12 წლის. თუნდაც ამოსულა ეგინ. ოღონდ აკიდებია ამ ხალხს. ეს ბავშვი და გაჩენილა სროლა მე. Сергей Павлович, я молодой мог добавить амбау, манида его. Вот он мог до 12 дней добавить, да, им дрожь газает была, кино чижья скали. Так я хотел. Ола, здравствуйте, я Марио. ყვანებს გასაკუთრებით ამეთქებულა გასაკუთრებით და გამოსვლებიან ეი караში ისტორია მაგონაში ეფი караში ხო ალბათ ჟარნეცა როგა ჟარნეცა ნაჭირევა ო кара სან ხოვრენ ჩიმ მაიცოლ ხო ала ზონი ჩარვაკის ხელურჩედა ფრიტან სალვი იყო კაშ მალალო ერან კრეჯი ნინა უჩქრან ალა მე შევიგე ხავანურ მეშები გაგები генერალს მოსმოვა. ო ირო ოფდე ირი. თორსა არის ეს ოსურე. აა. იაბის თუმა გოხი. აზარდა ჭერი შეფსუმა. ვაფუ დაზუმ ხოლმე. ალა იძროს არ დუდეს ხოლმე თუმა თიჯი მას ველონდე საპონი დუს დიხაი დუდე ალა თავრე თაიაში ოდო საერთო ხოლმე მახლე შეძა ხემძღონელი კარა გოდი ვორსვონდის ეროვდეს ალა ვორსვონდეს ციხეს მოხვალენ დიდმა ალა ასე ციხეს და ირო მუშმლა უღო პრივილიგია ხეს აზანერ ხელ აიდი ვასი ნუ აზას მუშუშინა ხო უღო უ ჩანშვედეთი ოდო ანთასნერ ხო ასე ხოლოზეშე ეს ვან საერთოდ ნოხელ კარა თე ოჯოფეს ხო ოჯოფეს ო საერთოდ ნოხელ მეტახის
ქუანდუგუნ ნამეტე ხორეკე იდროს მისარგადე დენა მუდგინოს კიდე მუდგინოს კდა ეგნოს კდა დინა ექი ვინდეს ნა ვარდულო გეგენ იქმ ხალემე ზაბაშუ ყარაზგომ Hey, Gigilia. What is it? Urapi. Hello? Hock again, Major, Major, Musha, Mushina, say, you know, an apple. What's that? Mushi. Thank you. No, what is it? Gigilia, the car out. We get you in Babu, that's younger. Gigiak, which are a savage. With some character on the stylisha. All of them can't go styling, as I do. Mure? Chuaki, half of a head here, two of a head here, she. Who's styling some of me, I was on each other. What dinner, Mutoni? Kulfil koçidom da vardı ama almaz. Mik muy fikri mu. Teatr mamşe mi çık. Valla. Ara kantavisu da sevdi.